საქმეში ყველაზე მნიშვნელოვანი ფიქრობ რო არის მაინც პირველ რიგში არის ის რომ გიყვარდეს რაც წაკეთებ და ფიქრობდე მაგაზე სულ მუდმივად ვფიქრობდი მაგაზე. ჩემი მიზანი ალბათ არის ის რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ვისაც შემთან პროფესიული შეხება ექნება მიიღონ მაქსიმალური სიამოვნება ამ მუშაობის პროცესში და ის რასაც ჩვენ გავაკეთებთ იყოს ძალიან გამოსადეგი და ჩანდეს რომ ამაზე ფიქრობდა ვიღაც ვინც მუშაობდა ამაზე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ ის რომ არ დანებდე და მუდმივად რაც არ უნდა რთულად გეჩვენებოდეს ის რასაც აკეთებ და რაც გაქვს გასაკეთებელი მუდმივი მუშაობის ფონზე ალბათ მიიღწევა ნებისმიერი მიზანი, იმიტომ რომ რო გადავხედავ, ვთქვათ, რას ვაკეთებდი გუშინ, რას ვაკეთებდი გუშინ და რას ვაკეთებ დღეს, იმდენად განსხვავდება ერთმანეთისგან. რომ ვთქვათ, რამ გუშინ წინ ვერ წარმოვიდგენდი იმას, რომ მე როდესმე შევძლოდი იმის გაკეთებას, რასაც ვაკეთებ და რასაც ვეჭედები დღეს.